სამუშადოების საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც პეკა ბაციკაძე გაუძღობა. მართვის მოწმობის გამოცდის შაბარება ძვირდება კანონპროექტის ამჟამინდელი რედაქციის მიხედვით B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების. მართვის უფლების მისაღები თეორიული და პრაქტიკული გამოცდის ჯამური ღირებულება 150 ლარით განისაზღვრება. პროექტის თანახმად თეორიული გამოცდის ღირებულება 20 ლარი იქნება, სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები გამოცდის პრაქტიკული ნაწილი კი ორეტაპიანი ხდება. პირველი ეტაპი სპეციალური მანევრები დახურულ საგამოცდო მოედანზე ჩატარდება, რომლის პასიც 40 ლარია. მისი წარმატებით ჯაბარების შემთხვევაში რეალურ მოძრაობაში გამოცდის ჩაბარებისთვის კი მსურველს 90 ლარის გადახდა მოუწევს. ამის შესახებ საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შესტანის ცვლილებების პროექტში აღნიშნული, რომელიც პარლამენტში უკვე წარდგენილია. ცივიარაღის გაყიდვაზე რეგულაციები იცვლება, მის უკანონო ტარებაზე კი სანქციები მკაცრდება. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის უფროსმა ბეკა დოჭირმა განაცხადა. კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია, თვლით, რომ რეგულაციები ცივიარაღთან დაკავშირებით უნდა გამკაცრდეს იმის გამო, რომ ცივიარაღის გაყიდვა სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე არ მოხდეს, ლიცენზია იქნება საფასური კი 100 ლარი, განაცხადა დოჭირმა. აქ შეეხება ცივიარაღის უკანონო ტარება, სამიმართულებით სანქციები მკაცრდება და თავისუფლების აღკვეთა ეს 6-თვიანი ვადა 1 წლამდე იზრდება. 1 ივლისიდან თბილისის მეტრო მუშაობას 1 საათით ადრე ღამის 11 საათზე დაასრულებს. მიზეზი მეტროში სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყება. თბილისის მერის თქმით, 1 ივლისიდან იწყება მეტროში საგვირაბო განიავების და ვენტილაციის განახლება, ასევე განახლდება მეტროს ძალოვანი კაბელები, რომელიც გახსნის დღიდან არ შეკეთებულა. აზიის განვითარების ბანკის ხელშეწყობით გამოყოფილია 15 მილიონი დოლარი, რომელიც მოხმარდება ძალოვანი კაბელების შენაცვლებას და მთლიან რეაბილიტაციას. რაც მეტრო გაიხსნა, ამ ტიპის სამუშაოები არ წარმოებულა. ბულა შესაბამისად ჩვენ ამ პროექტის განხორციელებას ვიწყებთ, განაცხადა კახაკალაძე. ასევე თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით, ხვალიდან აეროპორტის გადასახოვი გზის ევროპის ქუჩის რეაბილიტაცია დაიწყება. პროექტი, რომელზეც 3 მილიონი ლარი დაიხარჯება, ორ ეტაპად განხორციელდება. მერის თქმით, რეაბილიტაციის პროცესში გზა ერთ მხარეს ჩაიკეტება. პროექტის ფარგლებში მოხდება ქუჩის როგორც გამწვანება, ისე გარეგანათების სისტემით აღჭურვა და განათების ბოძების მონტაჟი. ევროპის ქუჩის რეაბილიტაცია ერთ თვეში დასრულდება. ის სხვა თემების შესახებ, ლომბარდებს ბანკებიდან სესხის მიღების მიზნით მოხმარებლის მიერ დაგირავებული ქონების გადაგირავება აღარ შეიძლება, გასაჩვირებს თუ არა APM ტერმინალს ფოთი ეკონომიკის სამინისტროს გაუქმებულ გადაწყვეტილებას. ტრადიციულად საინტერესო სიახლეები ელენე გოგბერაშვილმა მოამზადა. ლომბარდე ბიზნეს ეროვნული ბანკის ახალ რეგულაციასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს. 1 ივლისიდან სესხის გამცემის სუბიექტები გაცემული სესხის უზრუნველსაყოფად მიღებული ქონების გადაგირავებას ვეღარ შეძლებენ. სტრაფი კრედიტის გენერალური დირექტორი ვახტანგ გრიგალაშვილი ეროვნული ბანკის ამ გადაწყვეტილებას ნაჩქარებს უწოდებს და ამბობს, რომ სესხის გამცემ სუბიექტებს ფინანსებთან წვდომა გაურთულდება. ეს კი მათი დიდი ნაწილის ბაზრიდან გაქრობას გამოიწვევს. აღნიშნულ საკითხზე სამსჯელოდ სესხის გამცემის სუბიექტები ხოლ ეროვნულ ბანკში შეხვედრაზე მიდიან. ეროვნული ბანკის პოზიციაა, რომ დაგეგმილი ცვლილებები სესხის გამცემ სუბიექტებს ფინანსებზე წვდომას არ შეუზღუდავს და რეგულაცია მომხმარებლის უფლებების დაცვის მიზანს ემსახურება. SEPS-ში BMG-ს განუმარტეს, რომ დაკრედიტება ცივილიზებულ სტანდარტზე გადადის, რაც გულისხმობს იმას, რომ ორგანიზაციას სესხის მისაღებად საკუთარი აქტივების დაგირავება შეეძლება და არა მის მიერ გაცემული სესხის უზრუნველსაყოფად დაგირავებული სხვისი ქონების, რაც არსებითად ზრდიდა აღნიშნული ქონების დაკარგვის რისკს და აჭიანურებდა სესხის გადახდის შემდეგ ქონების დაბრუნების პროცესს. გასაჩივრებს თუ არა APM ტერმინალს ფოთი ეკონომიკის სამინისტროს გაუქმებულ გადაწყვეტილებას ერთ თვეში გაირკვევა. პორტის მენეჯმენტი მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების ბრძანების გაუქმებას არ ეთანხმება და არ არის გამორიცხული ეკონომიკის სამინისტროს წინააღმდეგ სამართლებრივი დავა დაიწყონ. როგორც APM ტერმინალს ფოთში BMG-ს განუცხადეს, არსებობს ვადები, რომლის ფარგლებში კომპანიამ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, როგორ იმოქმედებს. ეს დრო კი ბრძანების გაუქმებიდან ერთ თვეში იწურება.
Pankisis Heobashi, Hadori Sami Hesis Pshenablobis, Gagdzelebis, Saketi Jerki Dev Gaurkovelia, Investori Kompania, Peris General Directoris Gans Hadabit, Elodebian Ertian, Chamokalibebul Positias, Romanis Tavrobastan Ertat Mutashetarndes, Vasha Yordanishulis Kmit, Misma Kompania, Makwela Resursia Mutsura, Selit and Nakhuris Ganmalobashi had armed the Mola Paragrams at Globri Mosa Hleobastan, Isibal the Bulebats, Canon Timbest or Sarkonda, Yordanishulis Kmit Situatia, Chekhia Tumza, Aktumolo Dinirom, Shetakhoba. Შედგება და ინვესტორი ვალდებულებების შესრულებას შეძლებს. Toyota Centrit Tbilisi's დამფუძნებელი Irakli Gurchiani სასტუმრო ბიზნესში შედის. Ბიზნესმენი გისტოლას ბრენდი სასტუმროს მესტიაში მიმდინარე წლის სექტემბერში გახსნის. Პროექტზე ჯამში 3 მილიონი ლარის ინვესტიცია დაიხარჯება. 53 ნომრიანი სასტუმრო 4 სართულიანი იქნება. Ბიზნესმენი კიდევ ერთი სასტუმროს მშენებლობას მესტიაში მომავალი წლიდან დაიწყებს, რომელზეც 10 მილიონი ევროს ინვესტიცია განხორციელდება. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვხედავდეთ სახელმწიფოს მხარდაჭერას ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო კერძო საინვესტიციო კორპორაციის ოპიკის პრეზიდენტმა დევიდ ბოჰიგიანმა BMG-ს განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების კერძო საინვესტიციო კორპორაციის ხელმძღვანელი ამბობს რომ საქართველო ოპიკის ერთადერთი ბენეფიციარი ქვეყანა რომელიც მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგში ამერიკის შეერთებულ შტატებზე წინა ბოჰიგიანი ამბობს რომ ის ამაყობს იმ პარტნიორობით და თანამშრომლობით რომელიც ოპიკსა და საქართველოს შორის არსებობს საქართველოს რომის მხრიდან კრედიტის გარანტიებზე უარის თქმის შესახებ კი ბოჰიგიანი ამბობს რომ ნებისმიერ პროექტში რომელსაც ოპიკი ახორციელებს მათთვის მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს სახელმწიფოს მხარდაჭერა მართველი პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი საპარტნიორო ფონდს ეწვია ამის შესახებ ინფორმაცია Facebook-ში საპარტნიორო ფონდის ოფიციალურ გვერდზე დევს ბიძინა ივანიშვილი ფონდის მენეჯმენტ შეხვდა და მიმდინარე პროექტებს გაეცნო შეხვედრას ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა ესწრებოდა შეხვედრის მონაწილეებმა ფონდის საქმიანობისა და სამომავლო გეგმების შესახებ ისაუბრეს ნათქვამია გავრცელებული ინფორმაციაში სამთოში სამინისტროების მიერ გამოცხადებული ტენდერების შედეგად წარმოქმნილი ეკონომია 27 მილიონ ლარს აჭარბებს. ამის შესახებ 2019 წელს გამოცხადებული ტენდერების შედეგად წარმოქმნილი ეკონომიის შემდგომი გამოყენების თაობაზე მთავრობის განკარგულებაში აღნიშნული. სამი თვის განმავლობაში ტენდერების შედეგად წარმოქმნილი ეკონომია ჯამში 27 მილიონ ლარს აჭარბებს. აქედან ყველაზე დიდი მოცულობის კერძოდ 14 მილიონ 200 000 ლარზე მეტის ეკონომია რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქვს. შემდეგია განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო 4 მილიონ 300 000 ლარზე მეტი ეკონომიით, ასევე 3 მილიონ 300 000 ლარზე მეტი ეკონომია მიიღო გამოცხადებული ტენდერების შედეგად ჩინანგას ახმეტა სამინისტრო 1 270 000 ლარის კი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. მიმდინარე წლის 5 თვეში სხვადასხვა გადაცდომების გამო პროფესიული დასხუსგებლობა 157 ექიმს დაეკისრა, აქედან 119 ექიმს მიეცა წერილობითი გაფრთხილება, 27 ექიმს სახელმწიფო სერტიფიკატის მოქმედება სხვადასხვა ვადით შეუჩერდა და 1 ექიმს კი სახელმწიფო სერტიფიკატი გაუუქმდა. როგორც IPN-ის მიერ სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოდან გამოთხული ინფორმაციაშია ნათქვამი, მიმდინარე წელს პაციენტებისთვის გაწეული სამედიცინო დახმარების ხარისხი შესწავლილია 70 შემთხვევაში სააგენტოს ცნობით 2017 წელს პროფესიული პასუხისგებლობა 300 ექიმს დაეკისრა, ხოლო 2018 წელს 342-ს. Капиталист базрис განვითარების სამთავრობო სტრატეგიის 80% შესრულებული ასეთი ისეთის პროექტ რეფორმეტრის შეფასება რეფორმის შესახებ კვლევაში მოცემულია ის რაოდენობრივი მაჩვენებლები რაც დღეს საქართველოს კაპიტალის ბაზარს ახასიათებს რეფორმის თაობაზე ანალიზი მედიასთან ერთად ისეთმა სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლებისთვისაც გააკეთა თემაზე დავით ჯალყონი ესაუბრებს დავით აღმავშვიდობს რეფორმეტრის კვლევა 2018 წლის განმავლობაში კაპიტალის ბაზრის განვითარების სტრატეგიის შესრულების შედეგებს აფასებს ძირითადი მიგნებები, რაც დღეს კვლევის ავტორებმა წარმოგვიდგინეს, ასეთია მთავრობის ფასიანი ხაღალდები, რაც ბიუჯეტის დაფინანსების ერთ-ერთი წყაროა, იზრდება და ამ მაჩვენებელმა გასულ წელს მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 7.7% შეადგინა. სამაგეროდ მერყეობით ხასიათდება არარეზიდენტი ინვესტორების წილი მთავრობის ფასიან ხაღალდების პორტფოლში. საფონდო ბაზრის ჯამურმა კაპიტალიზაციამ
ბანკი 4.8%-ს მიაღწია, რაც 2017 წლის მაჩვენებელს 4 პროცენტული პუნქტი ჩამოუვარდება. კაპიტალის ბაზრისთვის დღეს არსებულ გამოწვევებზე მოუსმინოთ თავად კვლევის ავტორს. კაპიტალის ბაზრის გამოწვევა, რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ ძალიან დაუცველია ბჭყალებში ვთქვათ, ის ინდიკატორები და ის მაჩვენებლები, რომლებიც კაპიტალის ბაზრის შეფასების საშუალებას გვაძლევს, ნებისმიერი მსხვილი მოთამაშის გამოჩენა ბაზარზე იწვევს ამ ჩვენი მაჩვენებლების ზრდას ან შემცირებას ძალიან დიდი სისწრაფით. ამიტომ ვერ პროგნოზებს ვერ ვდებთ რეალურად ისეთ სწორხაზოვანს, რომელიც მოხდება საშუალებას, ვივარაუდოთ რამდენად ზუსტად მივაღწევთ იმ სამიზნე მაჩვენებლებს, რომლებიც ჩადებულია სტრატეგიაში. კვლევის შედეგების პრეზენტაციას ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი წესდებოდა, რომელმაც მედიასთან ისაუბრა იმის შესახებ, თუ რას უნაველოდოთ მთავრობისგან უახლოეს პერიოდში კაპიტალის ბაზრის განვითარების ხელშესაწყობად. ამ მხრივ ვაქარ მარუაშვილმა საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონი გამოყო, რომელიც ახლა მზადდება. მნიშვნელოვანი იყო საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონის ინიცირება, რაც უახლოეს მომავალში უკვე წარედგინება პარლამენტს. ეს ხელშეუწყობს აქტივების მართვის კომპანიების ფორმირებას. ორი მიმართულებით არის ეს მნიშვნელოვანი: ერთი, გაზდის ემიტენტების რაოდენობას, განსაკუთრებით ასევე ეკვიტი ბაზარზე. მეორეს მხრივ ეს ხელს უწყობს მეორად ბაზარზე ფასწარმოქმნას და ლიკვიდობას და ბაზრის გაღმავებას. ვაქარ მარუაშვილმა ასევე საპენსიო ფონდის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ საპენსიო რეფორმის მესამე პილარზე მუშაობა წლის ბოლომდე დასრულდება. ზოგადად კაპიტალის ბაზრის განვითარების თანმიმდევრობა მიყვება პირველ რიგში სახელმწიფო ობლიგაციების ბაზრის განვითარებას და გაღრმავებას. ამიტომ დიდი სავარაუდოდ საპენსიო ფონდის პირველი პორტფელი ალოკაციას გაკეთდება სახელმწიფო ობლიგაციების ბაზარზე, შემდეგ უკვე არის კორპორატიული ობლიგაciების ბაზრის განვითარება და თქვენასაც გულისხმობთ, ეს არის ფინანსაციის პროცესის დაწყება, როდესაც კონკრეტული პროექტების შემთხვევაში ან კომპანიების შემთხვევაში სტრუქტურული ფინანსების დახმარებით შეძლებენ კომპანიებს და კერძო სექტორს კონდეთ ცნობა საპასიო დანაზოგებთან. დღევანდელ ღონისძიებას ასევე ესწრებოდა საფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი გიორგი ფარესიშვილი, რომელმაც აღნიშნა, რომ უახლოს პერიოდში უნდა განახლდეს კაპიტალის ბაზრის მართვის სტრატეგია, რაც გვაჩვენებს იმ სიახლეებს, რასაც გეგმავს მთავრობა კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად საფონდო ბირჟას, ამ მხრივ გიორგი ფარესიშვილმა აღნიშნა, რომ 2020 წელი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რადგან მთელი რიგი საინვესტიციო პროექტებია დაგეგმილი. ახლა ვართ მეორე ეტაპზე ინფრასტრუქტურის განახლების, ვახდენთ საფონდო ბირჟის სავაჭრო სისტემის განახლებას, რომელიც ჩვენი ვარაუდით მზად იქნება შემდეგი წლის გაზაფხულზე. ბირჟაზე და ცენტრალურ დეპოზიტაში 2.5 მილიონი ლარი ჩაედო კონკრეტულად ამ ინფრასტრუქტურის განახლებაში და კიდევ მილიონ ლარზე მეტ ინვესტიციას ველოდებით აქციონერებს. რაც რჩება ჩვენთვის დიდ გამოწვევად, ჯერჯერობით ეს არის აქციები. აქციებს არ უშვებენ ჯერჯერობით ქართული კომპანიები, ამას აქვს ბევრი მიზეზი, უბრალოდ ახლა ფიზიკურად როგორ არის, რომ ერთ ინტერვიუში ყველა მიზეზი ჩამოთვალო და ჩვენ თვით რომ ჩვენ ყველამ ერთად თავრობა ამ კერძო სექტორმა უნდა ვიმუშაოთ სწორედ იმაზე, რომ აქციების ბაზარი განვითარდეს საქართველოში. შეგახსენებთ, რომ კაპიტალის ბაზრის განვითარების სტრატეგია 2025 წლამდეა გაწერილი. ბექა, მადლობა დათო ჯალაღონიას. განაგძობ საქმის კურს ახლა საოჯახო საიუველირო ბიზნესზე მოგიყვებით, თუმცა საქართველოს უნდა გავცდეთ გაგაცნობ ტივონის საიუველირო ფირმას, რომელიც არც მეტი არც ნაკლები დიდი ბრიტანეთის დედოფლის ელიზაბეთ მეორის ბრილიანტის ღონისძიების პარტნიორად დასახელდა. არიელ ტივონი, რომელიც კომპანიის კრეატიული და გაყიდვების დირექტორია, საქართველოს ბრიტანულ ქართული სავაჭრო პალატის მოწვევით სტუმრობს. სავაჭრო პალატაში ამბობენ, რომ ამ მასშტაბის იველირი საქართველოს აქამდე არ წვევია. სალომე მეცხვარიშვილი ესაუბრა არიელ ტივონს და სასტუმრო ბილტმორში ჩაწერა ინტერვიუ. Thank you for your time. მადლობა თქვენი დროისთვის, მისტერ ტივონ. თქვენ კომპანია ტივონის წარმომადგენელი ბრძანდებით და ჩვენს ინტერვიუს ვიწყებთ თქვენ შესანიშნავ ნამუშევრებთან ერთად. დიდი მადლობა მოწვევისთვის. And I will try. ამიტომ ვეცდები კონცენტრირდე და ინტერვიუზე და არა სამკაულებზე. ნამუშევრები თავისი თითქმის სათქმელს. მე მათი ნათქვამის დადასტურებას ვეცდები. Your company's partner. თქვენი კომპანია დედოფალ ელიზაბეთ მეორის ბრილიანტის იუბილის პარტნიორია. რას ნიშნავს ეს ზოგადად და თქვენი კომპანიისთვის? Generally, what does it mean? Well, first of all, it was a very ძალიან დიდი პატივი და სიურპრიზი აღმოჩნდა ჩვენთვის, როდესაც აგვირჩიეს როგორც პარტნიორი კომპანია. მქონდა შესაძლებლობა წარმოგვეჩინა ჩვენი ნამუშევრები. რაც შეეხება ჩემს პირად შეხედულებას სამ საკითხზე, ჩვენ საოჯახო პატარა კომპანია ვარ და რასაც ვაკეთებთ, კარგად ვაკეთებთ. ეს პარტნიორობა კი სწორედ ამის აღიარება იყო. საინტერესოა, რა სტილის სამკაულები მოსწონს დედოფალს? უფრო კონსერვატიულ, ელეგანტურ სტილს ანიჭებს უპირატესობას თუ თანახმა ატაროს რაიმე თანამედროვე? ჩარჩოები დანამალავს style, or she's ready to wear something out of the box.
I think from what I've seen of her magic. Pikrob qualaferi rats nanakhi moqs misi kolektsiidan. Samkaulebis ziritadi natsili traditsiuli da konservativulia. Tumtsa akhla uqo qvaus samepo karis akhali tsevrebi. Damokidebulebebi itsvleba. Miuxedavot amisa chven piradat upiratesobas vanichebt rom shevknat raime ghirebuli rats dros gauzlevs da ara trenduli. Dates back thousands of years. How can we found out? როგორ შეიძლება გავარჩიოთ ნამდვილი ზურფასი ქვა ყავისგან? The fake one. An excellent question. ძალიან კარგი კითხვა. მოთხונה საკმოთ მაღალია. ხშირად გვხვდება ხელოვნურად შექმნილი ძვირფასი ქვებიც. ამ კითხვაზე პასუხი ასეთია. ყოველთვის დაიჭირეთ საქმე მათთან, ვისაც ენდობით, ვისაც აქვს კარგი რეპუტაცია და გამოცდილება ამ კუთხით. It's interesting. საინტერესოა, როგორ უწევთ კონკურენციას დაბალფასიან საიუველირო კომპანიებს, რომელთა ნაწარმი დღეს ადვილად ხელმისაწვდომია ონლაინ შოპინგის მეშვეობით და რამდენად არის თქვენი კომპანია ამ სეგმენტზე მორგებული? The lower end of the market. ამ საკითხზე განსხვავებული შეხედულება გვაქვს. ერთი მხრივ ეს ძალიან კარგია, რადგანაც ახალგაზრდა თაობას აძლევს მეტწდომას პროდუქციაზე. მეორე მხრივ ამ სახის საიუველირო ნაწარმს არც ისე დადებითად უყურებ, რადგან ეს უფრო მოდაზე და ტრენდზეა ორიენტირებული. ჩვენ კი როგორც ვთქვი, ტრენდს არ მიყვებით. ამიტომ ჩვენ მათთან კონკურენციაში არ შევდივართ. Because it's much more fashion and trend oriented. Today when we live in the world of Bitcoin. დღეს როდესაც ბიტკოინის სამყაროში ვცხოვრობთ, როგორ ფიქრობთ, ხომ არ დაკარგა საიუველირო ნაწარმა თავის მიმზიდველობა? გულისხმობ გრძელვადიან საინვესტიციო პოტენციალს. მაგალითად, ჩემი ბებია და ბაბუა დარწმუნებული იყვნენ, რომ ოქრო და ზურფასი ქვები საუკეთესო ინვესტიცია იყო. დღეს როგორია ბაზარზე მდგომარეობა? You have to look at jewelry in two different ways. საიუველირო ნაწარმს ორი კუთხით შევხედოთ. პირველ რიგში მე ინვესტორი არ ვარ და ვერ შევაფასებ. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ თქვენი წინაპრები და ზოგადად ძველი თაობა მართალი იყო. ოქრო, ძვირფასი ქვები არასოდეს კარგავენ ღირებულებას. პირიქით, წლებთან ერთად ზოგი კიდევ უფრო მეტ ღირებულებას იძენს. დიახ, დღეს ჩვენ გვაქვს ბიტკოინი და ბევრი სხვა საშუალება ინვესტიციისთვის, მაგრამ კითხვა მაინც ასე უნდა დავსვათ. გუნდა მხოლოდ ინვესტირება თუ სიამოვნების მიღებაც? სამკაული მხოლოდ სამკაული არ არის, ეს არის ცხოვრების თქმობა. ანუ ეს არის ერთი მხრივ ინვესტიცია, მეორე მხრივ სიამოვნება. თუ გაქვთ ინფორმაცია, რა არის დიდი ბრიტანეთის მეფო კოლექციის სრული ღირებულება? მათ არ უთქვამთ. თქვენი ნამუშევრებიდან ყველაზე ძვირი სამკაული რა ღირებულებისა? ამა ჩვენებლამდე ჯერ არ მისულვართ, რადგანაც ჩვენ ყველას ოცნების ახდენა შეგვიძლია. სანამ ვინმეს მოუნდება მისი ოცნების სამკაულად ქცევა, ჩვენც არ გვაქვს საზღვრები და მხოლოდ სამკაულებზე არ კონცენტრირდებით. მაგალითად, აქ ხედავთ ბუგატის მოდელს, რომლის ღირებულებაც 22000 გირვანქაა, მაგრამ უფრო ხელმისაწვდომი ფასებიც გვაქვს. და ბოლო კითხვა, ბრილიანტები გოგონების საუკეთესო მეგობრები არიან? I don't think any girl will say no to a diamond. ფიქრობ, არც ერთი გოგო არ გეტყვით, რომ არა. მეგობრების ტოპათეულში ნამდვილად შედიან, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ მეგობრებს კიდევ სხვა მეგობრები სჭირდებათ სხვა ძვირფასი ქვების სახით. ფილაინმა კორპორატიული აბონენტების მომსახურების ახალი ოფისი გახსნა, რომელიც განკუთვნილია მცირე, საშუალო და მსხვილი კომპანიებისთვის და მათთვის ყველა საჭირო მომსახურების გაწევას გულისხმობს. რა მომსახურებით ისარგებლებენ ფილაინის კორპორატიული აბონენტები, ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ნახოთ. საერთაშორისო ჯგუფ ვიონის წევრმა ბილაინმა თბილისში კორპორატიული მომსახურების ახალი ოფისი გახსნა. როგორც ბილაინის მენეჯმენტი განმარტავს, მათთვის კორპორატიული კლიენტების მომსახურება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელსაც კომპანია ყოველდღიურად ავითარებს. ჩვენ გვაქვს 4 ძირითადი ლოკაცია თბილისში. მთავარი ოფისი წერეთელზე, კოლცენტრი და დატა ცენტრი ამავე შენობაშია, სადაც კორპორატიული მომსახურების ოფისი გახსენით. ამ ლოკაციაზე ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ბილაინის კორპორატიული კლიენტებს შევთავაზოთ ყველა ის მომსახურება, რომელსაც აქამდე უწყვეტად ვთავაზობდით. ოფისის ინტერიერი და პირობები კი ჩვენს თანამშრომლებზე მაქსიმალურად არის მორგებული, რადგან ჩვენი ჯგუფი აქტიურად მუშაობდა. ახალი ოფისი კი მათ ხელს შეუწყობს მომხმარებლებს უკეთესი მომსახურება შევთავაზოთ. ბილაინის ჯგუფი მცირე, საშუალო და მსხვილი ზომის კომპანიებს თავიანთი საქმიანობის სპეციფიკაზე მორგებულ შეთავაზებებს თავაზობს. კორპორატიულ კლიენტებს ადგილზე შეუძლიათ მარტივად გააფორმონ ხელშეკრულება და სხვადასხვა ფასდაკლებებით ისარგებლონ. ასევე ისარგებლონ სატელეფონო ნომრის დაყენებით, რომელსაც ბილაინი ინტერნეტ ქსელის გამოყენებით უზრუნველყოფს. იქიდან გამომდინარე, თუ რა ზომის არის ბიზნესი, რა პროფილის არის, რომელი ტელეკომ სერვისი მისთვის უფრო საჭიროა, ეს არის ადგილობრივი ზარები, ინტერნეტი, საერთაშორისო ზარები, თუ ვირტუალური ტელეფონია, რომელიც შეიძლება რომ დააყენონ თავიანთ ოფისებში, ჯერ ამას ვწავლობთ, გამოდივართ, თქო, პარტნიორად ყველა ზომის ბიზნესისთვის და შემდგომ ვაკეთებთ მარცხზე მორგებული პაკეტების და სერვისების შეთავაზებას. სწორედ ამაში ვხედავთ ჩვენს უპირატესობას, სწორედ ამის გამოა, რომ ეს ტრენდი მზარდი კორპორატიულ სეგმენტში ბილაინის ძალიან მაღალი.
ბოლო ორი წლის განმავლობაში და რა თქმა უნდა შემდგომში კიდე უფრო ფიქრობთ რომ განვავითაროთ თანამედროვე სერვისების შეთავაზება თუნდაც დამატებით სერვისები როგორიც იქნება უსაფრთხოება IT სერვისები და ნებისმიერი სხვა რაც ნებისმიერ კომპანიას ესაჭიროება რომ განვითარდეს როგორც კომპანიაში განმარტავენ საუმალოდ ბილენი თავის კორპორატიულ მომხმარებელს კიდევ არაერთ საინტერესო მომსახურებას შესთავაზებს რომელიც ზუსტად მათ საჭიროებებზე იქნება მორგებული ბილენში იმასაც ამბობენ რომ მომავალში კორპორატიული მომსახურების ახალი ოფისები არა მარტო თბილისში არამედ რეგიონებშიც გამოჩნდება ვისაუბრ მაგარემო სტატუსის საერთაშორისო დღეს კაროსნული ავტომაგისტრალის გორის მონაკვეთზე მდებარე დასვენებისა და მომსახურების კომპლექსის ტერიტორიაზე ელექტრომობილების რაბდამტენის ადგურის გახსნით აღნიშნა ზაფხულის დასრულებამდე ვისოლი ელექტრომობილების რაბდამტენს კიდევ ერთ ავტოგასამართ სადგურში კაროსნული ავტომაგისტრალის არგვეთას მონაკვეთზე განთავსებულ დასვენებისა და მომსახურების კომპლექსის ტერიტორიაზე გახსნის და მომავალში მსგავსი ავტოგასამართის ადგურების ქსელს კიდევ უფრო გააფართოებს გარემო სტატუსის დღეს რაბდამტენის ადგური მომხმარებელს უფასოდ მოემსახურება ჩვენ გვაქვს საშუალება გორის მომსახურების კომპლექსში დღეს გავხსნათ სტრაფი დამტენი აპარატი რომელიც მოემსახურება ეკომეგობრულ ტრანსპორტს ჩვენი კომპანიის სოციალური პასუხისგებლობა არის რომ ხელი შევუწყოთ ეკომეგობრული ტრანსპორტის ინფრასტრუქტურის განვითარებას ვისოლის ქსელში ჩვენ გვაქვს თბილისში დამტენი აპარატები დღეს დაემატება გორის კომპლექსში ახალი სტრაფი დამტენი აპარატი და ივლისის შუა რიცხვებში კიდევ ერთი ობიექტი, არგვეთის ობიექტი შეემატება კომპლექსურად მრავალი სერვისი და მასთან ერთად სტრაფი დამტენის აპარატით. საქმის კურსამი დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.